მოგესალმებით მეგობრებო, ესე იგი დავბრუნდი YouTube-ზე როგორც იქნა. დიდი ხანი არ ვდებდი ვიცი ვიდეოებს, იმიტომ რომ მეხსიერება აღარ მქონდა. კაი, მე და ჩემი ძმები ვიდივართ თმების შესაჭრელად. ოღონდ ის უნდა შევიჭრათ, ერთმანეთს არ ვაჩვენოთ რა. და ერთმანეთს რეაქციებს ვნახავთ. ხო და ერთმანეთს რეაქციებს გადავიღებთ. მოკლედ, წავედი, გეტყვით ახლა მე როგორ მინდა თმების შეჭრა. და არ გეტყვით. თუ გითხრათ, არ გეტყვით. ხო, ფანი რა სიტყვით? და ჩემს შეჭერთან დაკავშირებით ასე გეტყვით. წინააღმდეგი ვარ. მეგობრებო, თმის შეჭამდე დარჩენილია 23 წუთი. ესე იგი, ხალხო, ეხლა 15 წუთი წება სწავლა და უნდა დავამახიჟდე მაგრად. და აუ რატო უჭირავს თმებს, რა გინდა? მიბრუნდი და მიბრუნდი. სკოლა იწყება ერთ კვირაში და იმედია ძალიან არ დავამახიჯებ თავს. მართ 15 ერთ კვირაში და 15 სექტემბერს პარასკევს ვინმე მივა? რა მე მაინც მივა. She the devil, she bent little bitch, she rebel, she put a foot the pedal it will take a whole of a minute so დავიღალე მთელი დღე კი არა მთელი თვია ეს სიმღერა მაქვს აკვირდებული აი მეზობლებო ვახ შენი აი მე ხახო კალია მეგონა და გული გამისლა რა მე მივედი ძე და დავიღალე რა რამდენ ხარში მივალთ მივარ ხო 5 საათს არ და მივდივარ ხო ვერ მივედი ამ 10:00-ზე დავდივარ უკვე დარჩენი და სულ რაღაც წამები შეჭამდნენ. ხო, დანიშნულების ადგილს უახლოვდებით. ზუსტად ყალიაში მივდოდა და ყვავილების მაღაზიაში თხოვე ვიღაც გასცა შემომიშვა. ალკაში. ეი, ეხლა მე გადაუგზავნია. მოვედით ხალხო. გამარჯობა. მე მომეთო თუ. სანდრო. სანდრო, ვაი, მე ჩემი შვილები თქვენი ფანები არიან. გუშიცი დაინახა კარფურში ლუკა შენი ძმა რა დღეში ჩავარდა დედა ლუკა გიზი ლუკა დგას გვერდზე ლუკა დგას ა მე მგონი ძალიან მომივიდა მე ვიჯერი ხახო თმები ვაი მე დედა შევიდი 3 2 1 გარგა მართლა ნახო ერთმანეთის თმებს კაი მომეზადე 3 2 ორი ცაკაი 5 2 2 ჯიმი აჯაჯას გავხდი. ვინა? ეს რა არის, ბიჭო? აუ, ეს რა არის, ბიჭო? მე აა მე გავ აი რა გინდა ჩვენ ერთმა. ჩვენი ხო კომენტარებს დაწერეთ YouTube-ს უკვე რა თქმა. ჩვენის ძმები არის. აუ ეს ბიჭო სანდა ჩემი რატო? ბაკები ვაფშე არ გააკ. აუ ბაკები გაშიგე. ეს რა არის? აუ ხო კომენტარებს დაწერეთ ვის ძმები ჯობია, რა ვიცი რა ჩემი ჯობია, მაგრამ მაინც დაწერეთ. კაი გააჩვი, გადი. კარგი ხალხობა ნახონდი. აუ კაი. კარგი ხალხობა ნახონდი. მე ვიტყვი. კარგი ხალხო, მე ვიტყვი, მე თვითონ ვიტყვი. კარგი ხალხო, აბა ნახვამდის. იმედია მოგეწონათ. იმედია მოგეწონათ ვიდეო და არ დაგავიწყოთ და მასაბსკრაიბოთ. და დაწერეთ, ის ფემ ჯობია, ჩემთვის ლუყას. გაიგე, სანდრო, კაი ნახვამდის.